მომითხოვეთ ალიმენტი დაკისრებოდა ჩემს ყოფილ მეუღლეს ერთ-ერთ ხდომაზე. მოსამართლის გან დასმული იყო კითხვა თუ რამდენი ჰქონდა მას შემოსავალი და განაცხადა რომ მას 3000 ლარზე მეტი შემოსავალი ჰქონდა, მაგრამ ასევე თქვა ხდომებზე რომ იგი მოისაზრებდა თავის შვილებისთვის მხოლოდ 300 ლარს და მეც არა და თუ მეტი დაეკისრებოდა გადააფორმებდა ყველა შემოსავალი იყო ბიზნესი იყო თუ რამე რომ მას არ გადაეხადა ეს თანხა. სამი შვილის დედა გვიყვება რომ ყოფილმა მეუღლემ დანაპირები აუსრულა. სასამართლოს მიერ ალიმენტის დაკისრების შემდეგ მამაკაცს არც ხელფასი ჩარიცხვია საბანკო ანგარიშზე და აღარც რაიმე ქონება ამის სახელზე. ბავშვების მამამ სასამართლოს მიერ დაკისრებული თანხის გადახდის ვალდებულება არ შეასრულა. უფრო მეტიც, საკუთარი თვალთმაქცური გეგმის შესახებ სხდომაზე მოწმეების თანდასწრებით განაცხადა, მაგრამ ამით არაფერი შეცვლილა. ორთვის ამბობდა, რომ მხოლოდ და მხოლოდ დედა იყო ვალდებული, რომ ბავშვები ერჩინა, მოეარა, მემუქრებოდა, რომ ეს სარჩელი გამომეტანა. და მეუბნებოდა ხოლმე, რომ შენ უნდა იყო მიწაზე განთხმული, უნდა მეხვეწებოდე. ყვება რომ განქორწინების შემდეგ ბავშვების მარტო აღზრდა და თან მუშაობა შეუძლებელი იყო. ზუსტად 16 ჯერ გახდა იძულებული შეთავაზებულ სამსახურზე უარი ეთქვა და ბოლოს გადარჩენისთვის უკიდურეს ზომას მიმართა. ემიგრაცია გადაწყვიტა. ერთთვიანი ურთულესი მოგზაურობის შემდეგ მექსიკის გავლით ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩავიდა. ახლა შვილების მომავლის შესაქმნელად უცხო ადამიანების დამხმარედ მუშაობს. დედამ დაიქირავა ადვოკატი, მიმართა სასამართლოს, განლო მრავალი თვე, მიიღო სასამართლოს კანონიერ ძალაშესული გადაწყვეტილება, წავიდა აღსრულების ეროვნულ ბიუროში, ვერ აღსრულდა საქმე და ბრალდების ორგანოც, პროკურატურაც უარს ამბობს კანონიერ ძალაშესული გადაწყვეტილების აღუსრულებლობის გამო სამართლებრივი პასუხისმგებლობა დააკისროს დამრღვევ მხარეს. ადვოკატები გვიყვებიან, რომ ალიმენტის მოთხოვნის საკითხში მოწყვლად ჯგუფს დედები წარმოადგენენ. ორგანიზაცია ილიას სამართლის სახლმა 151 საალიმენტო საქმე გამოიკვლია. მათ შორის არც ერთი მოსარჩელი არ ყოფილა მამაკაცი. მიზეზი ცხადია. ჩვენს ქვეყანაში, როგორც წესი, ბავშვები დედასთან იზრდებიან. ხდება გადაწყვეტილებები, სადაც ქალი ამტკიცებს, რომ კაცი დასაქმებული არ აქვს არაფორმალური შემოსავლის წყარო, მაგრამ ასეთ შემთხვევებში სასამართლო არ იკვლევს, რა არის, როგორი არის რეალური მატერიალური მდგომარეობა. უამრავი შემთხვევაა, შესაძაც მაგალითად უძრავი ქონება გასაცხებელი აქვს მეორე მეუღლის სახელზე, იქიდან იღებს შემოსავალს, მაგრამ ეს არ ფიქსირდება ოფიციალურად, დასაქმებული არის მშენებლობაზე და ასე შემდეგ. 2022 წლის სტატისტიკური მონაცემების მიხედვით საქართველოში მამაკაცების 33.4% არაფორმალურადაა დასაქმებული არასასოფლო სამეურნეო სფეროში. არ არსებობს ინფორმაცია სასოფლო სამეურნეო სფეროში მომუშავეთა შესახებ. ალიმენტის მოთხოვნისას კი სასამართლო მხოლოდ ოფიციალურ შემოსავალს ითვალისწინებს. ჩვენ უამრავ ასეთ შემთხვევას გავეცანით, როდესაც მამაკაცი შეთანხმებული არის დამსაქმებელთან, ფიქციურად სხვა თანამშრომლის სახელზე ირიცხება ან ნაღდი ანგარიშწორების გზით იღდეს, მოგეხსენებათ, საქართველოში ეს არის სერიოზული პრობლემა, რომ დასაქმებული არის ბევრი ადამიანი ისე, რომ საერთოდ გვერდის ამრთდება შემოსავლების სამსახურის და ეს შემდეგ თავს იჩენს ალიმენტის საქმეებში. აღსრულების ეროვნულ ბიუროში გვიხსნიან, რომ თუ აღმასრულებელს გაუჩნდა გონივრული ეჭვი, რომ მოპასუხე ალიმენტის გადახდისთვის თავის არიდების მიზნით შემოსავალს მალავს, ისინი გამოძიების დაწყების მოთხოვნით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავენ. იმ შემთხვევაში თუ გვაქვს ვარაუდი თუნდაც რომ დამსაქმებელი არ გვირიცხავს, არ აჭრის ხელფას და არ რიცხავს აღსრულების ეროვნულ ბიუროში და ის გაფრთხილებულია შესაბამისი პასუხისმგებლობის თაობაზე, ვინაიდან მიმართვა უკვე გაგზავნილი გვაქვს და ვალდებულია რომ შეასრულოს აღმასრულებლის მოთხოვნა, ამ შემთხვევაში ჩვენ დამსაქმებლის მიმართაც მიუმართავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეაგირებისთვის. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი ადგენს, რომ სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობა მთელ რიგ შემთხვევებში იწვევს თავისუფლების აღკვეთას. ალიმენტისთვის ჯიუტად თავის არიდება კი, რომელიც ასევე სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობა, ისჯება მხოლოდ ჯარიმით, საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომით ან გამასწორებელი სამუშაოთი.
مساله مقداري نورما مقداري نورما نشناوس يمس رم عربي نارار سيسخ سامتلبرو باسخس كباشي ميتسمولي عام مخلي سابوزوز عراري سيمتروس غاموويتخويت انفورماسيا سامينستروس كان غاموزيبا داצقبلوا ماغرام سابولوت باسخس كباشي عراوي نارار ميتسمولي دا راتوم عراريس عربي ميتسمولي ايمتوبرم تو اوفيسيالورو داريس داساكمبولي دا شيموساولبي سامساخورشي شي دافيكسيربوليا رو ميغديس كاداساخاس اسا شمتخواشي ايسيتاتس اوتوماتورات چاموايچربا مامقاتساك پروبلما چون ار گواكس ماغرام روتساتس ارا ფორმალურად არის დასაქმებული. გამოძიება არ ინტერესდება ასეთი შემთხვევით, არ იკვლევს ასეთ გარემოებებს და გამოძიების მიღმა რჩება ყველა ასეთი შემთხვევა. ადვოკატები საქართველოს მართლმსაჯულებაში ერთ-ერთ პირველ პრობლემად სასამართლოთა გადატვირთულობას მიიჩნევენ. დღესდღეობით ალიმენტის საქმეებს მხოლოდ რამდენიმე მოსამართლე განიხილავს. საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე კი მოსარჩელე არასრულწლოვან შვილებთან ერთად მოპასუხისგან ფინანსური უზრუნველყოფის გარეშე რჩება. სასამართლოები არ ახდენენ საქმის დასრულებამდე შუალედური გადაწყვეტილებების მიღებას, შუამდგომლობების დაკმაყოფილებას და ვიდრე ძირითადი დავა გადაწყდება, რასაც თვეები ხშირად წლებით ჭირდება, შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღებამდე, შუალედური გადაწყვეტილების მიღებას, რომ საალიმენტო ვალდებულებების დაკისრება მოხდეს სარჩელის აღძვრის ფანავე ისიერად. სასამართლო საერთოდ და ზოგადად ძალიან გადატვირთული არის მოსამართლეების რაოდენობიდან გამომდინარე, საკმაოდ ბევრი საქმეებია და შეერთ შემთხვევაში ეს ლოდინის პერიოდი ყველა სხვა შემთხვევაში ნუ აქ კონკრეტულად ალიმენტზე არ არის საუბარი. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენც გადავთვლით, რომ ამ თემას დავიწყოთ უფრო სისტემური მუშაობა, იმასაც გულისხმობს, რომ გამოიძებნოს რაღაცა მექანიზმები და თქვათ მოსამართლეების რაოდენობა იქნება თუ ყოველ შემთხვევაში ამ თემაზე აუცილებელია თავად სასამართლო საერთო სასამართლოების სისტემასთან საუბარი და მათთან ერთად შეჯერება პოზიციების. საქართველოს კანონმდებლობა ალიმენტის გადახდის ვალდებულებას დაუსაქმებელ მშობელსაც აკისრებს. ოდენობას კი საარსებო მინიმუმის მიხედვით განსაზღვრავს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თუ მოპასუხეს მუშაობა არ სურს და შესაბამისად ალიმენტსაც არ იხდის, მასზე სისხლის სამართლებრივი დევნა ვერ ხორციელდება. არასრულწლოვანის რჩენაც და აღზრდაც მხოლოდ ერთი მშობლის საზრუნავი ხდება. უნდა არსებობდეს სახელმწიფო ფონდი, რომელიც პირველ საჭიროებებს მაინც დააკმაყოფილებს და ეს პროცესი ყველაფრის მიუხედავად, რა თქმა უნდა, გაგრძელდება, მაგრამ ის მომენტი, რომ დედას მარტოს უწევს ბავშვის ან ბავშვების რჩენა ყოფილი პარტნიორის შემოხიდების გარეშე, ამ დროს აუცილებლად სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება არის, რომ ჩაერთოს და მოკლედ ამ ფონდმა რაღაცა ფორმით, ანუ ის საჭიროება და ის ჩავარდნა, რომელიც გვაქვს დროში და გარკვეულწილად თანხებშიც, ანუ ამოავსოს. დასავლური ქვეყნების გამოცდილება ასეთია. როდესაც ალიმენტვალდებული მშობელი კონკრეტულ თვეში თანხას არ იხდის, არასრულწლოვან საალიმენტო შემწეობა სახელმწიფოსგან ერიცხება. შესაბამისად, კრედიტორი ეს უკანასკნელი ხდება და თანხის ამოღების მექანიზმებიც უფრო ეფექტურად მუშავდება. მსოფლიოში კიდევ ერთი გავრცელებული პრაქტიკა ალიმენტ დაკისრებული პირის უფლებრივი შეზღუდვაა. საქართველოში ალიმენტის გადახდის იძულებითი ღონისძიება მოვალეთა რეესტრში შეყვანა. არაერთ ქვეყანაში კი ასეთ მშობელს პროფესიული საქმიანობის ლიცენზიას უჩერებენ. უზღუდავენ მართვის უფლებას და სხვა სახის დისკომფორტს უქმნიან. ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია არის ეს, ჩვენს ქვეყანაში მუშაობს დასაქმების სააგენტო, გვაქვს ესეთი, რომელიც დასაქმების შესახებ კანონის საფუძველზე არის შექმნილი. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ალიმენტო ვალდებული პირები ზუსტად უნდა წარმოადგენენ ამ სააგენტოს ბენეფიციარებს. ანუ სახელმწიფო, როდესაც ხედავს, რომ მამაკაცი არ იხდის ალიმენტს, მან უნდა მიიღოს პოზიტიური ზომები, რომ დაასაქმოს ეს მამაკაცი. ილია სამართლის სახლის კვლევაში წერია, რომ საალიმენტო საქმის განხილვისას სასამართლო არ იკვლევს ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებებს და გადაწყვეტილების გამოტანისას ამოსავალი წერტილი მოპასუხის ოფიციალური ფინანსური მდგომარეობა. არც სამუშაო დროის რესურსების დადგენის მიზნით იძიებს სათანადოდ, როგორ არის მშობლებს შორის განაწილებული ბავშვზე ყოველდღიური ზრუნვის ფუნქციები და რა დროს უთმობს თითოეული მათ შესრულებას. გენდერული თანასწორობის საპარლამენტო საბჭოს თავმჯდომარე გვეუბნება, რომ საქართველოს კანონმდებლობა ალიმენტთან დაკავშირებით საკმაოდ ნეიტრალურია. ახალი მოდელის შემუშავებაზე საუბარი დაწყებულია, თუმცა ჯერ არც სამოქმედო გეგმა არსებობს და არც კონკრეტული ნაბიჯებია გადადგმული.